მოგესალმებით, ეთერში გადაცემა რაკურსი ევროპისკენ, მე კი მისი ავტორი და წამყვანი გიორგი მიქელაძე გახლავართ. ჩვენ გადაცემის განმავლობაში ბუნებრივია ვსაუბრობთ საქართველოსა და ევროკავშირზე და იმ ურთიერთობებზე, რომელიც არსებობს ამ ორგანიზაციასა და საქართველოს შორის, ზოგადად ევროპასა და საქართველოს შორის და ჩვენს მისწრაფებებზე, რომელიც გათვალისწინებულია საქართველოს კონსტიტუციით და არის ქართველი ხალხის ურყევინება, რომ საქართველო გახდეს ევროპის სრულფასოვანი ნაწილი, ამ შემთხვევაში იგულისხმება, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრობა. თუმცა ამ ეტაპზე საქართველოს ევროკავშირული ურთიერთობები საკმაოდ დრამატული მდგომარეობით ვითარდება. ჩვენ მოგეხსენებათ, მივიღეთ კანდიდატ სტატუსი, რაც ძალიან დიდი ნაბიჯი გახდა ჩვენი წინსვლისა და შემდგომი ეტაპი უკვე არის მოლაპარაკებების სტადია, რომლისკენაც მიდის ნელ-ნელა საქართველო, თუმცა რა თქმა უნდა არსებობს გარკვეული პოლიტიკური განსხვავებები, დაპირისპირებები, რომელიც ბოლო პერიოდში წარმოიქმნა გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით და ჩვენ უკვე მერამდენე გადაცემა ამ თემაზე ვსაუბრობთ და ზოგადად ეს სიტუაცია სავარაუდოდ კიდევ დიდხანს გაგრძელდება, სანამ გარკვეული გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული რომელიმე მხარის მიერ, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირი ბუნებრივია ცვალებადი ორგანიზაცია იმ კუთხით, რომ იქაც ტარდება ბუნებრივი არჩევნები, იქაც იცვლება სიტუაცია. ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ გრაფიკი, მოგახსენებთ, ევროკავშირში ამ წუთას მიმდინარეობს ევროპარლამენტის არჩევნები. თქვენ ეკრანებზე ხედავთ გრაფიკებს, სადაც ნაჩვენებია სხვადასხვა ქვეყნებში მიმდინარე სავარაუდო შედეგები, რადგან არჩევნები ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის დასრულებული. ის ხუთ შაბათს დაიწყო და კვირას იქნება უკვე საბოლოოდ ყველა ქვეყანაში დასრულებული და გრაფიკზე თქვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა რეზულტატებია სხვადასხვა პარტიების, მაგალითად ცისფერი ნიშნულით, მაგალითად ხორვატიაში 33%, ანუ ყველაზე მეტი, იგივე კვიპროზე 25% მიიღო ევროპის სახალხო პარტია, მეც გახლავთ უმრავლესობის მქონე პარტია მოქმედ ევროპარლამენტში და სავარაუდოდ ყველა წინაპირობით და ექსპერტების ჩათვლით ასეთი უმრავლესობა მას ექნება ახლანდელ პარლამენტშიც, თუმცა აქ მოსალოდნელია გარკვეული ცვლილებები, რადგან როგორც ხედავთ, მაგალითად აი შავ ფერში რამდენიმე ქვეყანაში ეს გახლავთ მემარჯვენე პარტიები, მემარჯვენე პარტია, რომლის შეხედულებები ხშირ შემთხვევაში ზუსტად რადიკალურად განსხვავდება ბევრ ნაწილში სახალხო ევროპის სახალხო პარტიისგან და ზოგადად ევროპის ბოლო პერიოდის პოლიტიკისგან. აქ საუბარია მიგრაციის პრობლემებზე და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელზეც მემარჯვენე ფრთის პარტიებს სხვა შეხედულება აქვთ. როგორც ხედავთ, უნგრეთში მაგალითად ვარაუდობენ 40%-იან მხარდაჭერას მემარჯვენე პარტიის მიმართ, რაც უნგრეთის ზოგადად ბოლო წლების პოზიციებიდან გამომდინარე არც არის გასაკვირვი. ასევე იტალიაში ჯორჯია მელონის პარტია არის, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ლიდერი და არა მარტო იტალიაში, და მემარჯვენე ფრთის წარმომადგენელი გახლავთ ეს პარტიაც და ზოგადად ყველა ექსპერტი ვარაუდობს, მაგალითად პირველ რიგში საფრანგეთში მემარჯვენე ფრთა სავარაუდოდ იმარჯვებს და ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია მემარჯვენე ძალებისთვის, რადგან ამ შემთხვევაში აქ საუბარია იმაზე, რომ მთლიანობაში მემარჯვენე ძალები შესაძლებლობას მიიღებენ შექმნან ფრაქცია, რაც ბევრ უპირატესობას აძლევს ამ პარტიას. ისინი არ იქნებიან უმრავლესობა სავარაუდოდ, თუმცა ბევრად მეტი იქნება მემარჯვენე ფრთის წარმომადგენელი ევროპარლამენტში, ვიდრე ეს იყო მანამდე, ზოგადად ბოლო წლებში. აქედან გამომდინარე საკმაოდ საინტერესო პოლიტიკური ვითარებას ველოდებით ევროპარლამენტში და შეიძლება გარკვეული საკითხები ევროკავშირის პოლიტიკის ზოგადად შეიცვალოს, იგივე უკრაინასთან დამოკიდებულება ან სხვა ქვეყნებთან, მათ შორის ევროგაფართოების ნაწილში და ბუნებრივია საქართველო, უკრაინა, მოლდოვის, ასევე ბოსნია ჰერცეგოვინის საკითხი. თუმცა აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ეს გადაიხედება ან რაიმე ფორმით შეიცვლება, თუმცა გარკვეული დეტალები და ვითარებები, აი მაგალითად ავსტრიაში ხედავთ მემარჯვენე ძალებმა, სავარაუდოდ მემარჯვენე ძალები იმარჯვებენ აი შავფერით, თქვენ ამას ხედავთ, იგივე ბელგიაში და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს ძალები მიიღებენ საკმაოდ ბევრ ადგილს და მანდატს ევროპარლამენტში, ამიტომ ძალიან საინტერესო მომავალი პერიოდი გველოდება ამ კუთხით, ამ თემებზე და ზოგადად საქართველოსთან ურთიერთობებზე და როგორ შეიძლება ეს არჩევნები აისახოს ქართულ ევროკავშირულ ურთიერთობებზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, ჟურნალ ორთქიფანიძე, საერთაშორისო პოლიტიკის სპეციალისტი გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონო შორენა, მადლობა სტუმრობისათვის. თქვენ მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონ შორენა, სანამ გადავალთ ამ არჩევნების საკითხზე, ზოგადად ბოლო პერიოდის ქართული ამბები მიმოვიხილოთ, რომელიც პირდაპირ კვეთაშია ბუნებრივია ქართულ ევროკავშირულ ურთიერთობებზე გამჭვირვალობის კანონი და ყველა ის ფაქტორი, რაც მასთან არის დაკავშირებული. ჩვენთან ბევრ სტუმარს უსაუბრია იმ ზიანზე, რაც შეიძლება ამ კანონმა მოუტანოს, თუმცა რა თქმა უნდა თქვენი მხრიდანაც საინტერესო იქნება, რეალურად რა ზიანებზეა საუბარი, აი სამომავლო პერსპექტივაში რომ გავთვალოთ, შეიძლება იქ ნაწილობრივ ვიღაცა პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებდეს, რაღაც თავის მომგებ მხარეები თავისთვის უფრო მომგებიანად ან აკეთილშობილებდნენ სურათს ან პირიქით. ამიტომ როგორც სპეციალისტი, როგორ ფიქრობთ, რა ზიანზეა ამ შემთხვევაში საუბარი?
მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. აი თუ მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ მას შემ როდესაც ჩვენ გასულ წელს დეკემბერში კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, ცხრა პირობა წამოყენა ევროკავშირმა, რომლის ასე რომ ვთქვა შესრულებაზეც არის დამოკიდებული უკვე მოლაპარაკებების შემდეგ ეტაპზე გადასვლა და ეს არის წევრობისთვის მოლაპარაკებები. ეხლა აი უბრალოდ მინდა გაგახსენოთ რა იყო მათი პირობები. ანუ ეს პირობა, ნუ ერთგვარი შეთანხმება, ხო, საქართველოს და ევროკავშირ შორის. Ну, პირველი ეს არის ევროკავშირისა და მის ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციასთან, უცხოურ მანიპულაციასთან, საინფორმაციო მანიპულაციებთან ჩარევასთან ბრძოლა. მეორე არის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა საერთო უნდა კონდეს, ასე რომ ვთქვათ, ევროკავშირს. Ну, ეს პოლარიზაციის წინააღმდეგ ბრძოლა, საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფა სამართლიან თავისუფალ და კონკურენტულ გარემოში, საპარლამენტო ზედამხედველობის გაუმჯობესება განსაკუთრებით უსაფრთხოების სექტორზე, სასამართლო რეფორმა, ანტიკორუფციული რეფორმა, დეოლიგარიზაცია და ადამიანის უფლებები. ეხლა ნახეთ, ფაქტობრივად, ეხლა ეს კანონი, აი ერთი რაც არ უნდა, ესე იგი, ვილაპარაკოთ იქ, ვთქვათ, ოცნების დეპუტატები რას ამბობენ, ნამდვილად ორი თავი მიზანი მაინც ჩემთვის ეს არის სამოქალაქო საზოგადოების და თავისუფალი მედიის გავლენის შემცირება სინამდვილეში. ხო, იმიტომ რომ აი რა კი ბატონო, ვთქვათ, დავრეგისტრირდი, შევასრულეთ, მაგრამ ეს ყველაფერი ხო ძალიან ასუსტებს სექტორს, ასუსტებს მედიას, განსაკუთრებით სამოქალაქო საზოგადოებას, იმიტომ რომ მედია მაინც რაღაცა კომერციული აქტორია და რაღაცა შეუძლია გადაკვალიფიცირდეს და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად აი პირდაპირ კავშირშია. შესაბამისად ეს არანაირად არ არის ევროკავშირის ღირებულება. თქვენ ნახავთ, რომ ევროკავშირის აი ვებგვერდზე რო შეხვიდეთ, აი კანონის ინიცირების უფლება აქვს კერძო პირებს, რო ეს სამოქალაქო საზოგადოება რამდენად მნიშვნელოვანი ალტერნატიული აზრი, ინკლუზიურობა ზოგადად, გადაწყვეტილების მიღება არა ვთქვათ ერთპიროვნულად ან ერთ ჯგუფში, არამედ ამის გაზიარება, ხო? და თავიდან ბოლომდე ეს პროცესი ევროკავშირში არის ამ დისკუსიებზე და დებატებზე დამოკიდებული, ხო? და აი ამ პრინციპების უგუბებელყოფა არა მარტო ეს კანონი, არამედ მთელი პოლიტიკური პროცესი, რომელშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, ამაშია პრობლემა. იმიტომ რომ ერთი პოლიტიკური ძალა, აი რაც არ უნდა ისინი ყველაფერში მართლები იყვნენ. შეუძლებელია, რომ ერთი პოლიტიკური ძალა იჩემებდეს, რომ მათიცია მხოლოდ საქართველოს რა სჭირდება და რა უნდა. ეს უკვე არ არის, აბსოლუტურად არ არის არც ევროპული, არც დასავლური და აბსოლუტურად ეწინააღმდეგება აი პრინციპს, ხო, პრინციპს, რაც არის ძალაუფლების გაზიარების პრინციპი. ეს არის ასევე ინკლუზიურობა, ჩართულობა ამ პროცესში ყველა მხრიდან, ხო? ეს პოლიტიკური, თქვათ, ეს საპარლამენტო სივრცეა, ეს არის საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე გადაწყვეტილების მიღება და ასე შემდეგ. ასე რომ რასაკვირველი ერთნიშნულოვნად ასუსტებს ეს კანონი უკვე სამოქალაქო საზოგადოება საქართველოს მის პოზიციონირებას საერთაშორისო პოლიტიკაში. ხალხთან შორის აუცილებლად ამ ნაწილშივე მე გააგზავნეთ, მინდა კითხოთ, დავუშვათ ისე მოხდა, რომ არჩევნებზე, რომელიც სამართლიანად ჩატარდა და აღიარებული იქნება ორგანიზაციების მიერ, როგორც ხდება, არის ხოლმე აცხადებენ მცირე დარღვევები, მაგრამ სამართლიანად ჩატარდა. ამ შემთხვევაში დავუშვათ ქართულმა ოცნებამ კვლავ გაიმარჯვა საკმაოდ ისეთი უპირატესობით, რომელიც მას მიცემს საშუალებას პირობითად ნახევარზე მეტი მანდატი ჰქონდეს პარლამენტში. ამ შემთხვევაში ხო გამოდის, რომ მათ შორის ამ კანონმდებლობასაც მოსახლეობის დიდმან უმრავლესობამ დაუჭირა მხარი და დემოკრატიულობის პრინციპიდან გამომდინარე, ნუ ესე იგი ასე უნდათ უმრავლესობას. ამ შემთხვევაში თქვენი აზრით ქართულ ევროპულ ურთიერთობებში ეს ბზარები, რომელიც ახლა არსებობს, კიდევ უფრო გაღრმავდება თუ ევროკავშირი გამომდინარე მისი დემოკრატიული ასე ვთქვათ სულისკვეთებიდან და ზოგადად დემოკრატიაზე დაფუძნებიდან იტყვის, რომ ნუ რადგან ქართულ ხალხს ასესურს იყოს ეს კანონმდებლობა, მაგრამ დავუშვათ ჩვენ არ ვაპირებთ ურთიერთობის გაწყვეტას საქართველოსთან და ასე ვთქვათ ქართულ ევროპული ურთიერთობების რაღაც ჩიხში შეყვანას. რასაკვირველია, ნუ ეს ურთიერთობები გარკვეულწილად უკვე არის ჩიხში შესული.
ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეს ჭიხშია, თუმცა მუდმივად გვაქვს რასაკვირველია შეხსენება, რომ ვაიმე ძალიან დიდი ბოძში ვიღაც აკაკუნებს ჩამო შეხსენება იმის შესახებ, რომ შეგვილია კიდევ რაღაცა შევცვალოთ სიტუაცია, შეიცვალოს ეს გარემო საქართველოში, მაგრამ ამავე დროს ეს უკვე შერყეულია ეს ურთიერთობები. აი ძალიან ბევრი მცდელობა დაგვჭირდება, რომ რაღაცნაირად დავიბრუნოთ ჩვენ ნდობა საქართველოში. ასე რომ შევხედოთ, დაველოდოთ სიტუაციას არჩევნებზე. ძალიან ბევრი რამე ადამოკიდებული, თუმცა იქამდე მისასვლელი ვართ და ძალიან ვღელავთ ყველანი, ბუნებრივია, როგორი პროცესი იქნება აი პოლარიზებულ გარემოში. აი რეალურად, აი ნამდვილი პოლარიზაცია ჩვენ მივიღეთ უკვე ეხლა, კიდე უფრო გაღრმავებული და კიდე უფრო რაღაცნაირად ცოტა საშიშიც კი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემოცია, უმდობლობა და ასევე რაღაცა ზიზღის ენაც ხო, რომელიც ძალიან ახასიათებს დღეს ჩვენს პოლიტიკას და განსაკუთრებით კი და ეს მოდის კანონ იმათ იმხრიდან, ვინც აბსოლუტურად მთლიანად აიღო ხელში ყველანაირი გადაწყვეტილების მიღება საზოგადოებრივ საქართველოს. ქალბაშორენა, თუ გაქვთ ინფორმაცია, ან უბრალოდ აკადემიურ წრეებში თუ ქონიათ ვარაუდი, რომ ამ კანონის შემუშავებისას იგივე შარშან ან შემდგომ იგივე ევროპაში ქართულ ოცნებას ყავს პირობითად დასაყრდენი ან კონსულტანტი ან ასე შემდეგ, რომელიმე გარკვეულ პოლიტიკურ მოძრაობასთან, ხელისუფლებასთან, არ გულისხმობ მარტო უნგრეთს ამ შემთხვევაში, აქვს ურთიერთობა და იქედან ასე ვთქვათ ხელდასმა ან მხარდაჭერა არის, რომელიც შეიძლება საჯაროდ ახლა არ ჩანს, მაგრამ კულუარებში დაუშვათ მსგავსი ტიპის მხარდაჭერა შეიძლება არსებობს. ანუ იმიტომ გეკითხებით ამას, რომ რაღაცაზე დაფუძნებით შეუძლებელია არ ცოდნოდა ქართულ ოცნებას, რა მოყვებოდა ამ შეიძლება აქციების რაოდენობა ან რაღაცა ვერ წარმოედგინა, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით აუცილებლად ეცოდინებოდა რა შეიძლებოდა ამას მოყოლოდა შარშანდელი გამოცდილების გათვალისწინებით. აქედან მაგრამ მაინც გადაწყვიტეს კანონის უკან შემობრუნება. ამ შემთხვევაში აი რაზე დაყრდნობით გააკეთეს თქვენი აზრით ეს გულისხმობ დასავლეთში არის კი ისეთი ძალა, ვისაც შეიძლება დასავლეთში დაეხუთნო ქართული ოცნება და კი იქნება წინააღმდეგობები ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოოდ ეს ასე ვთქვათ შედეგი მაინც დადგება თქვენთვის სასარგებლო დო. აი მსგავსი ტიპის საუბარი ან სიტუაცია თუა დასაშვები. იცით რა არის? აი ეს ყველაფერი არის სპეკულაციები. აი ეს არის რაღაც ამ სიღრმეში წასვლა, როგორ ანაირად ეს აი რა უნდა ავუხსნათ ამის შესახებ ჩვენს მოქალაქეებს, ხო? ისინი ჩვენგან ელოდებიან რაღაცა ღია, საჯარო და ღია ინფორმაციაზე დაყრდნობით ან არის, ხო? Ну შეიძლება ეს ყველაფერი არსებობდეს, მაგრამ ამავე დროს ახლა მე როგორც ვთქვათ მწოდნეს ევროკავშირის ინსტიტუტების თვით არ შემი ეს ნამდვილად არის სისტემა და რაღაცნაირად ურთიერთობების ფორმა, სადაც ესეთი რაღაცა კულუარულად გადაწყვეტილებები არ მიიღება. უბრალოდ ვერ შეძლებდა ევროკავშირი ესე განვითარებას, რომ ის გადადიოდეს აი ამ რაღაცა კულუარულ ურთიერთობებზე, რაღაცა გაურკვეველ ადგილას გადაწყვეტილების მიღებაზე და არა იქ, სადაც ეს ადგილი ეს გადაწყვეტილებები უნდა მიიღებოდეს. რასაკვირველია, ну როგორ ჩანს და ეს აშკარაა, რომ ევროკავშირი საქართველოს ყავს თავისი მოკავშირე, ეს არის უნგრეთში და ну სავარაუდოდ შეიძლება ასევე სლოვაკეთშიც, თუმცა ესე კარგად ეს არ ჩანს არანაირ პოლიტიკურ ურთიერთობებში. ეს უნგრეთიც არის რაღაცნაირად დანარჩენი ევროკავშირის წევრებისთვის არც ისე მისაღები, ვთქვათ, ლიდერშიფი იყავს ამ ქვეყანას, ხო, რომელიც ფაქტობრივად მიდის იმ ღირებულებების წინააღმდეგ, რომელიც ევროკავშირს აქვს, ხო? ამიტომ ეს რაღაც შეიძლება მხარდაჭერა მას კონდეს, რატო არის ეს მხარდაჭერა? იმიტომ რომ ევროკავშირის მთავარი გადაწყვეტილების მიღება ხდება კონსენსუსის საფუძველზე, ხო? არა უმრავლესობით და ასე შემდეგ, არამედ ყველა ქვეყანა უნდა შეთანხმდეს, ეს ყველა გადაწყვეტილებას არ ეხება, მაგრამ მნიშვნელოვან და სტრატეგიულ გადაწყვეტილებებს ეხება. ამიტომ იქ რასაკვირველია ერთი
მხარეც კი, რომელიც რაღაცა გადაწყვეტილების წინააღმდეგ წავა, ბუნებრივია უკვე შეაჩერებს ამ გადაწყვეტილებას. რაც ვიხილეთ პრინციპში, გამომდინარე, რას გეკითხები, ერთი მოკავშირეც კი ძალიან რაღაცა მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, მაგრამ ესე არ მუშაობს ეს ინსტიტუტი ამავე დროს, ეს ნამდვილად მუშაობს. აი რატო ექცევა ამ ხელა ყურადღება ახლა არჩევნების პროცესს, ხო? იმიტომ რეალურად ეს არჩევნები გადაალაგებს ვითარებას, რაღაც ახალს შემოიტანს, ნუ გარკვეული წუხილებიც არის ბუნებრივია, ხო? ეს ультраმემარჯვენე და ეს უფრო ექსტრემისტული, ასე რომ ვთქვათ, პარტიები რომ მოვიდნენ, მაგრამ ეს ნამდვილად ეს ორგანიზაცია, ეხა რაღაცა ჩვენ ისეთი ის შექმნა ქართულ მოუწნებამ, რომ რაღაცა ეს ევროკავშირი რაღაც აუცრებებს აკეთებს. არა, ეს არის ნამდვილად ინკლუზიურობის, ჩართულობის, დიალოგის პრინციპზე დაფუძნებული გადაწყვეტილების მიღების პროცესი და ღირებულებითი თანხმობა, ერთიანობა, აი ამ ყველაფრის პატივისცემა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ინსტიტუტში. ეს უნდა გავიქოთ. ამიტომ ეს პროცესი, ეს რაღაცა გარიგება, რაღაცა კულუარები, ეს სრულიად არიღებს ეს ინსტიტუცია ყველაფერს, ხო? ეს მინდა ძალიან კარგად გაიგოს ჩვენმა მსმენელმა, მაყურებელმა, იმისთვის რომ წარმოვიდგინოთ სინამდვილეში როგორ კეთდება პოლიტიკა საერთაშორისო ურთიერთობებში. აი რაზეა დამოკიდებული ეს. თუმცა, დიახ, ქალბატონ შორენა, მაინც ბუნებრივია არსებობს ხშირ შემთხვევაში გეოპოლიტიკის გარკვეული საკითხი, რომელიც ხშირ შემთხვევაში იგივე თუ ვიმსჯელებთ მაგალითად კანდიდატ და სტატუს უკრაინისთვის, მოლდოვასთვის და საქართველოსთვის 2024-2034 წლებში არც ივარაუდებოდა მსგავსი რამ, თუმცა გეოპოლიტიკამ შეცვალა ვითარება და გარკვეული პროცესები დაჩქარდა. სამწუხაროდ ტრაგიკული მიზეზით, რუსეთის მიერ წარმოებული უკანონო ომის გამო უკრაინაში ევროკავშირს მოუწია დაეჩქარებინა გარკვეული პროცესები რუსეთის მეზობელ, ასე ვთქვათ, ქვეყნებში, რომელიც მუდმივი საფრთხის ქვეშ ან ოკუპაციის ქვეშ ცხოვრობენ. რუსეთის. აი ამ ფაქტორის გათვალისწინებით, ის რომ რუსეთი ბუნებრივია საფრთხეა და ეს საფრთხე კიდევ დიდხანს იქნება, ერთ-ორ წელიწადშიც ეს არ მოგვარდება, ეს საკითხი, ეს ნათელია. ა იქნებ აი ამის გათვალისწინებით, მიუხედავად იმისა, რომ დავშვათ, ეს კანონი საქართველოში მოქმედებს, შეიძლება ქართულ მოწნებამ კლავ მოიგოს არჩევნები და არ ამგონია რომ ამ შემთხვევაში ამ კანონს რაღაც უკან წასვლა ელის, ხო? აი ამ შემთხვევაში რუსეთის საფრთხის გათვალისწინებით, რა უფრო შეიძლება მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს ევროკავშირისთვის, მისი ინტერესებიდან და მისი ეკონომიკური თუ სხვა ფაქტორების გათვალისწინებით, კავკასია კარგი ტრანზიტია ძალიან ბევრი ენერგო რესურსების თუ სხვა მიმართულებით, იგივე შავი ზღვის კაბელი რო ავიღოთ, რომელიც პირველ რიგში ევროკავშირის ინტერესს წარმოადგენს, შეიძლება მომავალში ანაკლი სპორტიც და ასე შემდეგ. აი ამ ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, სასტორის პინაზე რო დავაყენოთ, აი ამ კანონის არსებობა თუ გეოპოლიტიკური ინტერესი, აი ესეთი თვალით არ არის შესაძლებელი რომ უყურებდნენ ევროკავშირში და ჩათვალონ რომ მოდი გეოპოლიტიკა გავითვალისწინოთ და იმ კანონს როგორმე ცოტა მერეც მივხედავთ, შემოვუშვათ ასე ვთქვათ ჩვენთან უფრო ღრმა ურთიერთობაში საქართველოს და რაღაცნაირად მისით მოხდება ამ კანონის დელეგიტიმაცია. არის ასეთი ალბათობა? მე მგონი რომ მაინც ეს პინაზე კი არ დგას, უბრალოდ ერთად არის ეს ყველაფერი, ხო? ანუ აწონდაწონვა კი არ ხდება და ამის მიხედვით გადაწყვეტა. ეს ყველაფერი ერთად არის, ხო? ნუ შეიძლება ნუ ახლა რას იზამს ევროკავშირი, ხო, მეორეს მხრივ, თქვათ, ნუ აი ამერიკამ ნახეთ, ხო, რაღაცე ზომებს იღებს. კი ბატონო. როგორც საქართველოსი ამ დემოკრატიის დაცვით, ასევე თავისი ინტერესი. თუმცა ამერიკა ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, თავისუფალია ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებში. სად ეხა რამდენიმე ათეული ქვეყანა ერთად, რომელიც ერთად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და სად ამერიკა, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ ხა ეს ჩვენი მოსაგვარებელი საკითხებიც არის, ხო, ქვეყანაში, რომ აი რას იზამს ევროკავშირი, ვთქვათ, გარჩება რაღაცა ზომები მიიღოს, მაგრამ საბოლოოდ ქვეყანა იღებს ამ გადაწყვეტილებას, რომელსაც უკვე აქვს კანონის ძალა და ასე შემდეგ, ხო, ვერაფერს ვერ იღებს. ეხლა მეორეს მხრივ, ევროკავშირისთვის ნამდვილად ეს ყველგან ჩანს. ნამდვილად ღირებულია ეს პარტნიორობა და ის მომავალი, რომელიც მან გადაწყვიტა, ხო, მიუხედავად ამ აპლიკაციისა, თქვათ, რა წევრობის შესახებ, ხო, რომელიც 3 მარტი თუ არ ვცდები, ხო, 2022 წლის გააკეთა საქართველოს მოლდოვამ და უკრაინამ, მას შეეძლო ეთქვა, რომ არ არიან ეს ქვეყნები მზად და მოდი რაღაც გადავდო, ხო? ეს მან მიიღო ეს გადაწყვეტილება. მისი მოტივაცია ის, ხო? ეს ტექნიკური მახასიათებლებით არც იყო მზად, არც ეთი ქვეყანა. ნახეთ, აი, აბსოლუტ თვითონ მიიღო ეს გადაწყვეტილება. მათ ძალიან
კიცეთ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. იქამდეც თქვათ ის მთელი ხარდაჭერა სამი ქვეყნის მიმართ ეს ასოცირების ტრიო, რომელიც 2021-ში შეიქმნა, ეს ყველაფერი მომზადების პროცესი იყო და მათ ნებისმიერ მომენტში შეეძლოთ თქვათ, რომ არ არიან ეს ქვეყნების მზად, ნუ არც ჩვენ ვართ მზად, ხო, ამისთვის, მაგრამ არა. ამიტომ ეს გზა ევროკავშირის მხრიდან არის, ეს არჩევანი არის, ხო, ნამდვილად არის. აი და ასე არ უნდა შევხედოთ. რასაკურველია ეს, მე არ მიყვარს ეს გეოპოლიტიკაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ როდესაც ეს შემოდის ეს ტერმინი, ხო, ეს ყველაფერს თითქოს ხალხს ხას უსვამს, ხო? აი თქვათ, რაღაცა ორ მხრივ ურთიერთობებს, მრავალმხრივ ურთიერთობებს, ღირებულებით ასპექტი. დომინანტური ხდება. დომინანტური ხდება. იმიტომ თითქოს ყველაფერი აზრს, აი ანალიზიც კი აზრს კარგავს. იცით თუ ამ გეოპოლიტიკას გადაფარავს ყველაფერს, მაგრამ თან უნდა ვაღიაროთ, რომ ეს რუსეთის ფაქტორი და უკრაინაში რუსეთის ომი ეს წამყვანია და ის რაც ხდება საქართველოში, ჩემთვის თავიდან როდესაც ეს შეიჭრა რუსეთი უკრაინაში, ვამბობდი კიდეც თქვათ და რაღაცე ვიწერებოდა კიდეც ამის შესახებ, რომ რაღაცნაირად ეს აუცილებლად დაისახება საქართველოსე, ხო? აი რასაც ხედავთ ეს განვითარება მოვლენების, ეს კანონი, შარშან მცდელობა წელს უკვე ბოლომდე მიყვანა და თან მარტო ეს კანონი ხო არ არის, ჩვენ ძალიან ბევრ ეს კონტროვერსიულ კანონებზე გვაქვს საუბარი და საერთოდ ის რასაც თქვათ პოლიტიკოსები ასე ვერბალურად, ხო, ჯერ მხოლოდ მათ გამოსვლებში საუბრობენ, ის აბსოლუტურად წინააღმდეგობაშია ჩვენი პოლიტიკის დოკუმენტებში, რაც გვიწერი. აი ამას მინდა კიდე მივაქციოთ ყურად, ეს რას ნიშნავს? ანუ ისინი აპირებენ, რომ საერთოდ პოლიტიკა შეცვალონ სამოქალაქო ინტეგრაციის პოლიტიკა შეცვალონ, რა ბევრი სხვა მიმართულებით, ხო? ეს ძალიან დამაფიქრებელია ეს გარემო და ეს პირდაპირ კავშირებია რუსეთის გავლენის რაღაცას, რუსეთისთვის ამ გავლენის საქართველოში გასაძლიერებლად და უკრაინის. ქალბატონო შორნა, აი გავლენები ახსენეთ, ბოლოს კითხავთ, ორი წუთი დაგვჭა. თქვენ ზოგადად რუსეთის გავლენაზე რო ვისაუბროთ, არამარტო საქართველოში, უკრაინაში, ასე ვთქვათ, პირდაპირ ინტერვენცია მოახდინეს, თუმცა ასევე იქ საუბარი ეგევე სლოვაკეთზე, უნგრეთზე და ასე შემდეგ, და ზოგადად აღმოსავლეთ ევროპაში, იგივე გერმანიაში თუნდაც, იგივე მერკელის დროს პუტინის ძალიან დიდ გავლენებზე იყო საუბარი. ახლა ეს კანონი თურქეთშიც არის ინიცირებული, სლოვაკეთშიც იყო ამ კანონი, არის საუბარი, უნგრეთს თავის დროზე მიღებული ჰქონდა, შემდეგ გააუქმეს, თუმცა კვლავ არის საუბარი, საფრანგეთში მიიღეს სხვა ფორმით და სახეცვლილი, რა თქმა უნდა. მაგრამ თვითონ ამ კანონის იდეა, ეს არ არის მხოლოდ ქართული იდეა, ასე ვთქვათ, გარკვეულ რაოდენობაში ეს იდეა ტრიალებს. ამ შემთხვევაში თვითონ ევროკავშირისთვის უფრო ღრმად ხომ არ არის დაფიქრება იმაზე, რომ ეს რაღაც პრობლემა არსებობს, რაღაც ისეთი ძალა, რომელიც მხოლოდ გარედან კი არ არის, უკვე შიგნით არის თვითონ შემოსული და გარკვეული მოქმედებები უფრო ჩქარი ევროკავშირისთვის არადამახასიათებელია, საჭირო იგივე კონსენსუსის მოლოდინით თუ სხვა, რომ ამის პრევენცია მოხდეს. არის კი მოსალოდნელი ევროკავშირის მხრიდან გარკვეული ისეთი ცვლილება, რომ თავისივე წევრებს მსგავსი ტიპის მოქმედებები აუგრძალოს, ესე ცოტა არ გამოდის, მაგრამ ხელი მაინც შეუშალოს. არის კი მოსალოდნელი ევროკავშირში ცოტა უფრო რეაქტიული მოქმედება პოლიტიკაში? იცით რა, ახლა მეორე მხრივ ევროკავშირში, აი რაც უნგრეთის შემთხვევაში იყო, დაინიცირდა კანონი და შემდეგ გააჩერა სასამართლომ, ხო? ევროპულმა სასამართლომ მისი მოქმედება. Ну, რაღაც შეიძლება ესეთ პროცესს ველოდოთ სლოვაკეთში, მაგრამ აი ფრანგული კანონი, ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული, თვისობრივად სხვა კანონია. ხო, ეს არ არის, თქვათ, ის, რაც აი სლოვაკური კანონი ძალიან გავს, აი ჩვენს კანონ პროექტი გავს ქართულს ძალიან. და აი წინაპირობებიც, თქვათ, ძალიან გავს. თურქულიც ახლოს არის. თურქული, ხა, თურქეთი კიდე სხვა სპეციფიკის მქონე ქვეყანაა, ხო? ეს აბსოლუტურად სხვა. თუმცა რადგან ნატოს წევრია, მისი ასე თქვათ უგულებო ყოფა არ გამოდის. მაგრამ, ნუ ეს სხვა არის. და სხვა პრეტენზიები აქვს თურქეთს ამავე დროს, ხო? ასევე ძალიან დიდი ქვეყანაა და ნუ ახლა ეს დემოკრატიაც აქ და ევროკავშირის გარეშეც შეუძლია ასე ვთქვათ ეკონომიკურად ცხოვრება, მარტივად რომ ვთქვათ. კი, და განსხვავებული სპეციფიკაა, ხო? და ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მთელი აი საქართველო, რატო
იყო საინტერესო ყოველ შემთხვევაში აქამდე, ხო? ეს არის შედარებით პატარა ქვეყანა. აი, რატო არ მნიშვნელოვანი და ჩვენ ვამბობთ, რომ მოსახლეობის ამდენი საკმაოდ მაღალი, ხო? ამის 80-90%-ზე მეტია. ხო? მეტი, ესე იგი, ეს იმიტომ, რომ ესე იგი აქ რაღაც ქვეყანაში შეგნით კონსენსუსი არსებობს, რაღაცა ეს პარტნიორობის გაღრმავებულია, ხო? ანუ მარტივია ურთიერთობები, ხო? მარტივია ინსტიტუციური ცვლილებებიც ამ საქართველოსში. რაღაცა ბევრი, იცით რა, აი მაგალითად ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანოთ. დიახ, აი 30 წამი და დავასრულოთ ეს. ანუ რისი თქმა მინდა, რომ საქართველოს ბევრი რამ ისეთი რაღაცა ცვლილება, რეფორმა ხორციელდებოდა, რომ შემდეგ ეს მიდიოდა მოლდოვაშიც, უკრაინაშიც, რაღაცნაირად ჩვენს მაგალითზე ცხდებოდა ბევრი საკითხის წამოწევა, ხო, ინსტიტუციური გაძლიერება. ეს ჩვენ გვაქვს სრული რევერსი, წარმოიდგინეთ, ხო? აი ეს არის პრობლემური, ამიტომ ეხლა რაც შეეხება რამე ცვლილებას უნდა ველოდოთ თუ არა არჩევნებით, მე არ ველოდო და ევროკავშირის არჩევნებს დიცვლილებებს მაინც ეთყობა, რომ აი ამ ზოგადად იმ პრობლემურმა თემებმა მაინც ამ მრჩეველი უფრო რაღაცა ზომიერ პოლიტიკურ ძალებს ენდობა და ეს ძალები ჩემოვლენ ევროკავშირში, ასე რომ სტრატეგიულად არ უკრაინასთან საკითხი არ ამგონია გადაიხედოს, არ ამგონია გადაიხედოს ეს მოლდოვა უკრაინის გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყების თემები, საქართველოსთანაც ისინი ყველაფერს შეეცდებიან ბოლომდე. მაგრამ ნუ არის რაღაც, რაც უბრალოდ აქ საქართველოში და ჩვენი პოლიტიკური პროცესია. ძალიან დიდი მადლობა. პასუხისმგებლობა გვაქვს ჩვენ და მხოლოდ. რა თქმა უნდა და იმედი დავიტოვოთ, რა თქმა უნდა, უკეთესობისკენ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო შორენა. მადლობა ჩვენ. საერთაშორისო პოლიტიკის სპეციალისტი შორენა ლორთქფაინძე გახდა ჩვენი სტუმარი დაგემშვიდობებით. დღევანდელი გამოშვება რაკურსი ევროპისკენ კი ამით დასრულებულია. მე მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით.